Turan. Metauri mოვიდა. გამარჯობა. აქ რა საკეთებთ? უბრალოდ არ ვიცით სად წავიდეთ მეთაურო. გვერდშია მიწას ჩავეტანეთ მეთაურო. გერჩიათ რას? ზეინების სახლიდან წავიდა. მან და ჰალილ იბრაჰიმა ცოტა იჩხუბეს. ყურადღებას მოგვაქცევ, მათ ურთიერთობაში მსგავს რამეს მიჩვეული არ ვართ. ესე იგი ზეინები აქ არ არის. არ არის მეთაურო ჰალილ იბრაჰიმი ბახშიზის. წავალ ნახავ. ძმაო, სასაუბრო გვაქვს. ახლა იმ მდგომარეობაში არ ვარ, ამაზე ვისაუბროთ. ზეინაბმა ყველაფერი გაიგო და საქმე ცუდადაა. რა გაიგო? არ ვიცი როგორ, მაგრამ ჩვენი ოთახი იპოვა. რა გითხრა? რა შეიძლებოდა ეთქვა? შენ რას მეტყოდი? მათყო არა თაღლითი, ჩემს ზურგს უკან რაც საქმიანობ ვინ ხარ, მაგრამ ეს ნორმალურია. იმედი არ გეკონა, რომ ამას სამუდამოდ დამალავდი. ზეინები ჭკვიანი გოგოა. დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი რამ იცოდა, უბრალოდ სიყვარულის გამო ძალას არ გატანდა. შეიძლება ასე უკეთესიცაა, ჩემს გამო ზეინებს არავინ არაფერს დაუშავებს. ჩემი სისუსტე ყველამ გაიგო. თავს არავინ დაესხმება ჩემ გამო. და მერე, ეს დასასრულია? თვითონ ასე ამბობს. ზეინები ძალიან ჯიუტია. ისევე როგორც ძალიან ჭკვიანი. ამ ამბავს მარტივად არ დაივიწყებს, ამის შემდეგ არაფრად ჩამთვლის. რას აპირებ? იმას, რაც ყველაზე კარგად შემიძლია. გრძნობებს ჩავიკლავ, სისხლის ცრემლებით ვიტირებ, ცხოვრებას გავაგრძელებ, ისე თითქოს არც არაფერი მომხდარა. კარგი, მაგრამ რა სიზამ, როცა ზეინებს ნახავ, თავს როგორ შეიკავებ? ფიქრობ, რაღაც დროით ჩემი ნახვის სურვილიც არ იქნება. შემდეგ როგორ მე მოვიფიქრებ? არ ვიცი, უზრა ვქნა, არ ვიცი. გაითვალისწინე, რომ პერიოდი, როცა ზეინები შენს ნახვას არ მოინდომებს, არც ისე ხანგრძლივი იქნება. ეს რას ნიშნავს? მინდოდა ადრე მეთქვა, მაგრამ დრო არ მქონდა, ფიქრეც თავს დაესხნენ. მისი ძმა გადაეფარა და ცოცხალი მხოლოდ ამიტომ გადარჩა. რომელი ძმა? თუნჯაი. სად არიან? საავადმყოფოში? სამწუხაროდ ადგილზე გარდაიცვალა. ყველაფერი ერთმანეთს მიყვა. ამას როგორ გადაიტანს? თუნჯაი მისთვის შვილივით იყო. ღმერთო, როგორ გადაიტანს? სადად იხარ, საქინე? რა მოხდა, მითხარი? ზეინებმა რა გითხრა ხალილ იბრაჰიმზე? საქმე მათ არ ეხება, ნედიმე. აბა ვის ეხება? ჩვენი თუნჯაი მოკლეს. ზეინებ, არ ვიცი ეს როგორ გითხრა. ელიფ, რა ხდება, მითხარი? ძმა ფიქრეც თავს დაესხნე. ფიქრეც რამე შეემთხვა? თუნჯაი იქ იყო. არა,
არა ელიფ, არ მითხრა რომ თუნჯაის რამე მოუვიდა. ზეინებ. საკინე, შვილი მომიკლეს. ჩემი პატარა მოკლეს. საკინე. ჩემი პატარა მოკლეს, საკინე. შვილი მომიკლეს. თუნჯაი. არა, შეუძლებელია თუნჯაის რამე მოსლოდა ელიფ. შვილო, ჩემო შვილო. ჩემი ბიჭი მოკლეს. საკინე, ჩემი შვილი მოკლეს. იტირე, ნედიმე, იტირე. შვილის დაკარგვით გამოწვეულ ტკივილს ვერაფერი გაგიქარვებს. ჩემი ბიჭი, საკინე. ჩემი თუნჯაი. დედა. შვილო. თუნჯაი მიგვატოვა, შვილო. ჩემი თუნჯაი, შვილო. კარგი, ვეტყვი, მაგრამ როგორ? ისევ პოლიციაში ხართ? კარგი. პოლიციაში მოვალ, როცა ახალ ამბავს შევატყობინებ. კარგი. სახლში შემოსვლის ნაცვლად კარის წინ მისე ჩურჩულები. აი შეგაჩუმდი, თორემ მოკლავ. შენი საქციელის გამო პრობლემები გვაქვს. რა სისულელეს ამბობ? გაიგებ, რასაც ვამბობ. მიხვდები შენმა საქციელმა სადამდე მიგვიყვანა. წამოდი. რა ხდება? მიდი და დაჯექი. გამიშვი. რა ხდება, შვილო? მეც ეგ მაინტერესებს. რა ხდება, შვილო? მამა რიзвან. არ ვიცი ასეთი რამ როგორ გითხრა, მაგრამ შენთვის ცუდი ამბავი მაქვს. ფიქრეთი? თავდასხმა მასზე მოხდა. მაგრამ თუნჯაი გადაეფარა და ადგილზე მოკვდა. რას ამბობ, ლევენტ? თავს მინდა ესხა, რა მოხდა? რა მნიშვნელობა აქვს, ბიჭი მოკვდა. ქალიშვილი დაუჭრეს, ცოლი მოუკვდა, ბიჭი მოკლეს. ყველა უბედურება ამ კაცს დაატყდა თავს. ჯერ სულ ახალგაზრდა იყო. საწყალი ბავშვი. ეს სად მოხდა, ლევენტ? როგორ მოხდა? იმ შენი ვულკანის ოფისის წინ მოხდა, აიშე. ვულკანმა მოკლა? შენ მოკალი. აღიარე. შენ გააგიჟე ბიჭი და მასთან გაგზავნე. მნიშვნელობა აღარ აქვს ვინ ესროლა, აიშე. თუნჯაი, შენ მოკალი. გესმის? საიდან უნდა მცოდნოდა, თუნჯაი თუ მოკვდებოდა? ჩემს ხელში გაიზარდა. როგორ შემეძლო ასე მოვქცეოდი? რამე თქვი? რამე რეაქცია გამოხატა? შენი ძმა იყო. ძმა. ძმაო, შოქში ვარ, არ ვიცი. რა გავაკეთო ან რა ვთქვა ძმაო? არ ვიცი. შენც ჩემთან ერთად წამოხვალ. პოლიციაში მივდივართ. წამოდი.
Smaulevenთ. Ახლა ძალიან ცუდად ვარ. ვერ წამოვალ. კარგი შვილო. არ წახვიდე. ბიჭს თავს ამდენი უბედურება დაატყდა. შენ წადი. კარგი. კარგი. თუნჯაი ჩემი ერთადერთი იმედი იყო. ის იყო ადამიანი, რომელიც ჩვენი ბინძური საქმეების ნაწილი არ გახდებოდა. მაგრამ მე დავუყენესიმ. თარეკი ასიემ დაღუპა, თუნჯაი კი მე დავუყე. სიკვდილი ზეციერის ხელში ერისვან. ჩვენი მწუხარება უზარმაზარია. ღმერთმა გაგეძლებინოს. შვილის დაკარგვის ტკივილს ვერაფერი დაგავიწყებს, მაგრამ კიდევ 2 ვაჟი და 2 ქალიშვილი ყავს. მათ სჭირდები რისვან. მათ სჭირდები და უნდა გამაგრდე. ვიზიარებ. გმადლობ. ვიზიარებ. ფიქრეთი სად არის? მაიორის კაბინეტშია. ჰალილ იბრაჰიმ. ვიზიარებ. გმადლობ. მაიორმა თქვა, რომ ჯობია ფიქრეთი ცოტა ხანს მარტო იყოს. მეთაური სად არის? მომხდარის შესახებ ინფორმაციას აგროვებს. ვიზიარებ ძმო. ნეტავ თავი წამცლოდა. თუნჯაიმ ხელისყვრით მანქანაში შემაგდო. არ უნდოდა მისი უფროსი ძმა დაშავებულიყო. და ამიტომ ხელი მკრა. მას საკუთარი უფროსი ძმა დაიცვა. მე კი ჩემი ძმის დაცვა ვერ შევძელი. ჩემი უმცროსი ძმის დაცვა. ხელში ჩამოკვდა. ჩემი თუნჯაის დაცვა ვერ შევძელი. ძმა ვერ დავიცავი.
ჩემი ძმა ვერ დავიცავი. ხელში ჩამაკვდა. ჩემი ძმა ვერ დავიცავი. აი ამ ხელებში ჩამაკვდა. გესმის? საკუთარი ძმის დაცვა ვერ შევძელი. ვერ დავიცავი. მან კი დამიცვა. გესმის ალილ? ჩემი პატარა ძმა ვერ დავიცავი. არ შეგვიძლია მას მკვლელობა დავარქვათ. როგორ თუ არ შეგვიძლია მეთაურო ახალგაზრდა ბიჭი 18 წლის ასაკში მოკვდა. ყველა ადამიანი ადრე თუ გვიან კვდება. ეს სხვა, მაგრამ თუნჯაი ბრმატყვიამ მოკლა. ალბათ ვინმე მოწმე იქნება, ან ჩანაწერი იარსებებს მეთაურო. არა, ხომ გითხარი, ბრმატყვია. რა ვერ გაიგე? მეთაურო, აი რას ვფიქრობ, შეიძლება ნიჰად მარტენის ორგანიზებული იყოს და თუ მტკიცებულებას ვიპოვით, ნუ გააგრძელებ, თუ ვიპოვით, იმას გავაკეთებთ, რაც საჭიროა. ახლა ნიჰად რომ წავიდე და ვკითხო, შენ მოკალი, შენი დიშვილი რამე შეცვლის? მიპასუხე. ზეინები მისი ღვიძლი დიშვილია. ამან რამე მოგცა? ახლა წადი და ჰალოს გვერდით იყავი. ეცადე ამჯერად მაინც არ წავიდეს ნიჰათის მოსაკლავად იმისთვის, რომ ზეინებმა არ ინერვიულოს. ჰალილ იბრაჰიმი და ზეინები დაშორდნენ მეთაურო. ვიფიქრე გესიამოვნებოდათ და ამიტომ გითხარით. თქვენ ხომ სასიყვარულო ამბები არ გიყვართ, არა? მართლა? ძალიან მეწყინა. საბრალო. ჩვენი ფაშა ასეთ ტკივილს როგორ გადაიტანს? მეთაურო, გთხოვთ, საქმე ადამიანის სიყვარულს ეხება. კარგად მომისმინე გულჩვილო. ჰალომ გითხრა, რომ დაშორდნენ და შენც დაიჯერე. ასეა? რა გულუბრყვილო ხარ, მიამიტი. ყოველთვის ასეთი იყავი, სანამ ჰალილ იბრაჰიმი არ მოკვდება, მისი სიყვარული არ დასრულდება. შემოდი, მუსა, შემოდი. დაჯექი. ბატონო. თამირმა ყველაფერი გააფუჭა. ფიქრეთის მოკლას ცდილობდა და ტყვია თქვენი დის უმცროს შვილს მოხვდა. მოკვდა? ბიჭი მოკვდა. თამირი დაიჭირეს? არა ბატონო, და როგორც ხვდები, ჩვენს გარდა არავინ იცის ეს ვინ გააკეთა. რატომ ამბობ, რომ ყველაფერი გააფუჭა მუსა? ვინმეს ეს უფრო ადრე რომ გაეკეთებინა აქამდე, არ მივიდოდით, ხომ ასეა? თუნჯაი ყველას უყვარდა. ასე იმიტომ თქვი. მე ჩემი ბიჭებიც მიყვარდა, მაგრამ აღარ არიან. ამერიდან მეტად თუ ნაკლებად, ყველა დაზარალდება მუსა. ყველა. ძმის დაკარგვით გამოწვეული ტკივილი იქნება თუ შვილის დაკარგვით? ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. დაუთის შვილი სერქანი იპოვე და აქ მომიყვანე. სერქანს მე მივხედავ ბატონო. შენ თამირზეც იგივეს ამბობდი. ხედავ ამ ბიჭმა რა გააკეთა. ახლა სერქანი მამამისია გაბრაზებული. ყოველთვის იმას ვამბობ, განრისხებული ხალხი გჭირდება მეთქი. სერქანი მამამისზე გაბრაზებულია და ეს უნდა გამოვიყენოთ. აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ.
Nedime. ნედიმე, Çok zor biliyorum. ძალიან ძნელია, ვიცი. Sabır canım. უნდა გაუძლო. Başınız sağ olsun. ვიზიარებ. მადლობა. ვიზიარებ. Başı sağ olsun. ვიზიარებ. გმადლობა. Nedim anne. დედა ნედიმე. ვიზიარებ. მოდი, მოდი დაჯექი. Otur şu. დაჯექი. Anne. დედა, Geç otur. დაჯექი. Sen gelme. შენ არ მომიახლოვდე. Gözüme de gör. ჩემმა თვალებმა არ დაგინახოს. Anne. დედა, Ne annesi? რა დედა? Ne annesi? რა deda? Bana ne? რა? Attığını ჩემი შვილი მოკვდა. Tuncay'ı mı öldü benim? თუნჯეის დაცვა შეძელი? Oğlumun önüne... ჩემი შვილი დაიცავი? Yok. არა. მისი მკვლელი იპოვეთ თუ არა? ესეც არა. Katilini ორივე გურცხვად გამომეცხადეთ. O da yok. როგორ მიყურებთ? Utanmadan karşı. თვალებში როგორ მიყურებთ? Ne desem? მართალი ხართ, რაც უნდა თქვათ. Yıkıl karşımdan. წადი, Yıkıl. წადი. Nedime. ნედიმე, Nedime. ნედიმე. Bak çok საშინელ ტკივილს განიცდი და მართალი ხარ. bize düşen bu. ასეთ რთულ დროს შენ გვერდით უნდა ვიყოთ. Yapabileceğimiz bir şey. თუ კიდევ რამის გაკეთება შეგვიძლია, გითხარი. Acep sordun. რადგან მკითხე, მაშინ გეტყვი. Benim Nergis. Benim oğlum niye? ჩემი შვილი რატომ მოკვდა? Benim yüzümden. ჩემს გამო. Senin yüzünden değil mi? შენ გამო არა? Nerede? სად? Senin karının. იმ კაცის ოფისის წინ, რომელზეც შენი ცოლის გამო იეჭვიანე. Niye? რატომ? Senin yüzünden. შენ გამო. Ayşe'nin. აიშეს გამო, Damla'nın yüzünden. დამლას გამო. Nedim anne. დედა ნედიმე, Nergis. ნარგის, Ama ki მინდა გითხრა, რომ oğlumun არც ერთი იმ ადამიანის დანახვა არ მინდა, hiç kim ვინც ჩემი ბიჭის სიკვდილის მიზეზი გახდა. anlaşıldı mı? გასაგებია, Haklısın Nedim. მართალი ხარ, ნედიმე. Biz de არ ჩვენ გვინდა შეგახსენოთ შენი მწუხარება ასეთ დღეს. acılarını hatırlatmak istemeyiz. მართლა არ გვინდა. Hadi kızım. წავედი ჩვილო. დამლა, წამოდი. დამლა. წამოდი. შეიძლება ჩემს დასთან დავრჩე. Olur güzelim. კარგი, ჩემო ლამაზო. გავაცილებ და მოვალ.
ზეინებ, შეიძლება ჩვენს ვილაპარაკოთ. ცალკე. კარგი. ვილაპარაკოთ. დედა, მაპატიე. Kardeşim benim. ჩემი ძმა, Benim yüzüm. ჩემ გამომკვდა. Şöyle ისიც კი ვერ შეძელი. ხალილ იბრაჰიმის მსგავსი ყოფილიყავი. sevdiği kadın için gitti benim yeğenim. საყვარელი ქალის გამოწავიდა და ჩემი ძმის შვილი მოკლა. Niye? თქვი რამე? Sevdiğini Ara. biliyordu. Sen ne რატომ? yaptın? იმიტომ რომ საყვარელ ქალს იცავდა. İki kadınlar შენ რა გააკეთე? ორ ქალს შორის დაიკარგე. Oğlum siz ჩემი შვილი თქვენ გამომოკვდა. მართალი ხარ. უბრალოდ ყველაფერს არ ამბობ. ორ ქალს შორის არ უმერყეობდი. Kız kardeşim. თუ ჩემს დებს და შენ ჩაგთვლით მაშინ, Çok kadının var. ძალიან ბევრ ქალს შორის უმერყეობდი. დიახ, ვერ შევძელი ჰალილ იბრაჰიმის მსგავსი ყოფილიყავი. O kimse. იმას აკეთებს, რაც უნდა, რადგან მარტო გაიზარდა. არავის წინაშე ვალდებულება არ აქვს, მე კი Ben 40 ნაწილად დავნაწევრდი. hiçbirinizi 40 ნაწილად მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენ არ გაწყენინოთ. არასწორად მოვიქეცი. çok pişman. იცი ძალიან ნანობდა იმას, რაც გაგიკეთა. Beni her gördüğünde ყოველი შეხვედრისას მეკითხებოდა. abla Halil და İbrahim beni ხალილ gerçekten იბრაჰიმა მართლა მაპატია? seni sevdiği için mi? იმიტომ მაპატია რომ შენ უყვარ ხარ თუ Sevdiğimi მე değil. შემიყვარა. Ben de yok abla. და მეც seni პასუხობდი. çok seviyordu. არა, საყვარელო. ხალილ იბრაჰიმს ძალიან უყვარ ხარ. Senin için ამბობდა რომ ძალიან მამაცი და çok cesur, çok Gabeduli delikanlı xar. demişti. Fikret abim ჩემო პატარამ სიცოცხლე გაწირა იმისთვის რომ ძმა ფიქრეთი არ მომკვდარიყო. çok cesur. მართლა ძალიან მამაცი ბიჭი იყო. Sana შენ გგავდა. შენ იმიტომ რომ შენი ახლობლები არ დაშავდნენ, იმიტომ რომ დაიცვა, kim olursa olsun. ვინც არ უნდა იყოს ყველას თხოვ Hesap sorarsın. აპატიონ. ისიც შენსავით ჩემს წინ იდგა. Senin gibi dik. შენსავით. bir gün çocuğum რომ ვიცოდე შვილი გვეყოლებოდა, adın Tunca. მაშინ თუნჯაის დავარქმევდი. ჩემო ზეინებ. Ben artık bize უკვე აღარ ვიცი რა გველის. sen nasıl istiyorsan. როგორც შენ გინდა და ესე Nasıl იყოს. istiyorsan öyle olsun. ძალიან გაგაბრაზე. Seni kırdım, გაწყენინე. incittim, ზიანი მოგაყენე სხვადასხვა გზით. zarar verdim. Her şekilde.
რასაც ახლა ფიქრეთი განიცდის იმის გამო, რაც შენს ძმას შეემთხვა, შენს მიმართ მეც ზუსტად იგივეს განვიცდი. შენი დაცვა ვერ შევძელი. შენთვის დაცვა არასდროს მithოვია, ხალილ იბრაჰიმ. არასდროს დამიდანაშაულები ხარ. აქამდე მხოლოდ ერთს გთხოვდი. მინდოდა რომ გულახდილი ყოფილიყავი. მეტი არაფერი. ზოგჯერ არ შეგიძლია გულახდილი იყო ახლობლებთან მხოლოდ იმიტომ, რომ არ დაზარალდნენ. არ შეგიძლია მათ ყველაფერი უთხრა. ყველაფერზე მოუყვე. შენს ცხოვრებაში აღარ ვარსებობ. უпростоრად ჩემი დაცვა აღარ გჭირდება. ჩემზე ნერვიულობა აღარ გჭირდება. მხოლოდ ერთს გკითხავ. ამაზე მაინც მიპასუხე გულახდილად. ის ფოტოები, გეგმები. ხვდები, რომ რაღაც მიზანი გაქვს. დიახ. მაგრამ მეც გეგმის ნაწილი ვიყავი. გადავიფიქრე, ამის მოსმენა არ მინდა. ზეინებ. ზოგჯერ ძალიან გვიანია იმისთვის, რომ გულწრფელი იყო ხალილ იბრაჰიმ. ცოტა ხანს მარტო მინდა დავრჩე. ხალილ იბრაჰიმს და ზეინებს რა ელით? ხალილ იბრაჰიმს ოდნავ მაინც თუ ვიცნობ ზეინებზე უარს არაფრის გამო არ ეტყვის. იმედი მაქვს ასე იქნება. მაგრამ ხალილ იბრაჰიმს რამდენად კარგად იცნობ. უпростоრად რამდენადაც ვიცნობ. მას ბავშვობიდან ვიცნობ. და ზეინებს. მაგრამ ამასთან დაკავშირებით არაფრის თქმა არ შემიძლია. ამიტომ შენი სიტყვები უცნაურად მომეჩვენა. მართალი გითხრა, ეს უბრალოდ ფაქტების კონსტატაციაა, რომელიც პროფესიონალურ დაკვირვებაზეა დაფუძნებული. ფაქტების კონსტატაცია, რომელიც პროფესიონალურ დაკვირვებაზეა დაფუძნებული.
შემიძლია სურვილიც დავარქვა, მინდა რომ შეყვარებული წყვილი არ დაშორდეს. Öyle de işte ya. პირდაპირ ასე გეთქვა. Biz de seni konuşuyorduk ya. Hayırdır? ასეთი სასაცილო რა თქვით? Ben bir pot უბრალოდ ზედმეტი ვილაპარაკე და ედა ამაზე იცინოდა. რაზე იცინოდი ედა? Şu potu söyle de. მეც მითხარი რომ მეც გავიცინო. ისეთი არაფერი. უბრალოდ ჩვენთვის ვიცინოდით. Zeynep nerede? ზეინები სად არის? Sen alır da მეგონა ერთად მოხვიდოდით. Zeynep. ზეინები ამ სახლში აღარ მოვა. რატო? ასეთი რა დაუშავე? ჰალილ იბრაჰიმ. აშკარაა რომ რაღაცას გვიმალავთ, bizden sakladığınız şeyler. მაგრამ თუ ერთი ოჯახი ვართ, Ama eğer biz bir aile ფიქრობ გვაქვს უფლება ის ვიცოდეთ. diye düşünüyorum. და საერთოდ, ჩვენი ერთადერთი იმედი ხართ სიყვარულის საკითხში. ზოგჯერ ისეთი რამე ხდება, რომლის მოყოლად შეუძლებელია. Ha işte იმის გამო რომ მალავრა აღარ გადაგხდა, başına gelmeyen kalmaz. ახლებელ ადამიანებს დაკარგავ. Sevdiklerini kaybeder. ეს ყველაზე კარგად მე ვიცი. Bunu en iyi ben bilirim. ხომ გახსოვს? ამიტომ თუ შეგიძლია რამე მოყვე, აქ ყავს მეგობრებიც და ოჯახიც. Zeynep hala sizin aile. ზეინები ჯერ ისევ ჩვენი ოჯახია. შეგიძლიათ ეკონტაქტოთ და თავის გრძნობებს გაგიზიარებთ, როცა ამისთვის მზად იქნება. Nasıl hissettiğinde duygularını paylaşacaktır sizinle. Neyse. კარგი. Ben sizi საუბარში ხელს აღარ შეგისლით. bana müsaade. ჩემს ოთახში ავალ.